მოგესალმებით. მე ვარ ლიზი ფოფხაძე, ვარ 9 წლის. დღე ქალაქ ტყიბულის ნომერ 1 საჯარო სკოლის მე-4 კლასის მოსწავლე. დღეს მე წარმოვიდგენ შიერ ნიაკს. ამის მიზანია ჩვენ ვისწავლოთ ისწავლოთ რიცხვითი გამოსახულების შედარება. დავიწყოთ. 35 დავუმატოთ 35 და 60 დამატებული 10. 35-ზე და 35-ის ჯამია 60. 60 დამატებული 10 არის 60, ამიტომაც აგიწერება უთანხმოა. მადლობთ ყურადღებისთვის.